ევროპარლამენტარებმა ხაზგასმით აღნიშნეს, რომ უკანასკნელ წლებში საქართველოს სამაგალითო გახდა ევროკავშირთან თანამშრომლობის ყველა მიმართულებით. განაცხადა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ საქართველოს მიერ ასოცირების შეთანხმების შესრულების შესახებ ევროპარლამენტის ანგარიშის შეფასებისას. მისივე თქმით, საამაყვარო ხელისუფლების სწორი და ეფექტური მუშაობის შედეგად ევროპარლამენტში საქართველომ უპრეცედენტოდ პოზიტიური შეფასებები მიიღო. ევროპარლამენტარებმა ხაზგასმით აღნიშნეს, რომ უკანასკნელ წლებში საქართველოს სამაგალითო გახდა ევროკავშირთან თანამშრომლობის ყველა მიმართულებით, რომ ჩვენს ქვეყანაში არის მდგრადი დემოკრატია, ხოლო ეკონომიკური რეფორმების და კორუფციასთან ბრძოლის კუთხით საქართველო ევროკავშირის არაერთ ქვეყანას უსწრებს. სხვათა შორის იგივე სადასტურებს უახლოეს რამდენიმე დღის უკან გამოქვეყნებული მსოფლიო ბანკის საერთაშორისო რეიტინგით. კაფიოდ ითქვა, რომ საქართველოს, როგორც ევროინტეგრაციის კუთხით მოწინავე ქვეყანას, ევროკავშირმა კიდევ უფრო მეტი, მათ შორის ფინანსური მხარდაჭერა უნდა აღმოუჩინოს. ევროკომისარმა იოჰანეს ჰანმა საქართველოს ეკონომიკის დაშლის ამბეშდავი უწოდა, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს ხელისუფლების ეფექტურ მუშაობასა და საქართველოს ეკონომიკის მზარდ ტენდენციას. საქართველოსადმი ამ მხარდაჭერი პოზიციების გამოხატვის პარალელურად სამარცხვინოდ შეფასდა პრეზიდენტობის ქალი კანდიდატის, ქალბატონ სალმე ზურაბიშვილის მიმართ წარმოებული ბინძური და შეურაცხყოფელი კამპანია.